ეს არის Excel-ის მეექვსე გაკვეთილი, რომელშიც განვიხილავთ მონაცემებიდან მოგების წილის მიღებას. თქვენი დავალება არის ამ მონაცემების თქვენ დოკუმენტში გადატანა. პირველი სტრიქონი დატოვეთ, რადგან სათაური გვექნება ჩასასმელი და დაიწყეთ მუშაობა მეორე სტრიქონთან. აკრიბეთ ეს მონაცემები სუმთლიანად და შემდეგ გავაგრძელოთ მუშაობა. ვიანგარიშოთ პერსონალური კომპიუტერის მოგება ერთეულზე. ამისათვის სარეალიზაციო ფასს უნდა გამოაკლდეს შესასყიდი ფასი. მოვნიშნოთ ეს უჯრა, ავკრიბოთ უდრის, მოვნიშნოთ 1500, შემდეგ გამოკლება და მოვნიშნოთ 1200. დავაჭიროთ Enter-ს. მივიღეთ 300. იმისათვის, რომ დანარჩენი შედეგების მისაღებად არ დავხარჯოთ ბევრი დრო, გამოვიყენოთ შევსების სახელური, რომლის მეშვეობითაც შეგვიძლია დანარჩენი შედეგები მივიღოთ ავტომატურად. ამისათვის აუცილებელია პირველი შედეგის მიღება. ვიანგარიშეთ პირველი შედეგი, მოვნიშნეთ და მაუსის მიმჩნეველი მოვათავსოთ შევსების სახელურზე, ისე რომ მან მიიღოს პატარა ჯვრის ფორმა. დავაჭიროთ მაუსის მარცხენა ღილაკს, არ აუშვოთ და ჩამოვაყოლოთ ქვემოთ. აუშვოთ. როგორც ხედავთ, დანარჩენი შედეგები მივიღეთ ავტომატურად. ვიანგარიშოთ მთლიანი შემოსავალი. იმისათვის, რომ მივიღოთ მთლიანი შემოსავალი, სარეალიზაციო ფასი უნდა გამრავლდეს რეალიზებული პროდუქციის რაოდენობას. ავკრიბოთ უდრის, მოვნიშნოთ 1500, შემდეგ გამრავლება და მოვნიშნოთ 31. დავაჭიროთ Enter-ს. მივიღეთ 46500. მოვნიშნოთ პირველი შედეგი და შევსების სახელურით შევავსოთ დანარჩენი მონაცემები. მთლიანი მოგების მისაღებად მოგება ერთეულზე გავამრავლოთ რეალიზებული პროდუქციის რაოდენობას. მოვნიშნოთ ეს უჯრა, ავკრიბოთ უდრის 300, გამრავლებული 31. დავაჭიროთ Enter-ს. მოვნიშნოთ პირველი შედეგი და შევსების სახელურით შევავსოთ დანარჩენი შედეგები. ფასდაკლებით დაკლებული თანხა 10%. იმისათვის, რომ მივიღოთ ფასდაკლებით დაკლებული თანხა 10%, მთლიანი შემოსავალი უნდა გამრავლდეს 10%-ს. მოვნიშნოთ ეს უჯრა, ავკრიბოთ უდრის, მოვნიშნოთ მთლიანი შემოსავალი გამრავლებული 10%-ს. დავაჭიროთ Enter-ს. ანუ 46500-ის 10% არის 4650. შევსების სახელურით შევავსოთ ესეც. იმისათვის, რომ მივიღოთ სუფთა მოგება, მთლიან მოგებას გამოაკლდება ფასდაკლებით დაკლებული თანხა და დაემატება განვადებით შემოსული თანხა. ეს ოპერაცია უნდა შესრულდეს ერთდროულად. მოვნიშნოთ ეს უჯრა, ავკრიბოთ უდრის, შემდეგ მოვნიშნოთ მთლიანი მოგება, ანუ უჯრა, სადაც 9300 წერია, შემდეგ გამოკლება, მოვნიშნოთ ფასდაკლებით დაკლებული თანხა და დავუმატოთ განვადებით შემოსული თანხა, ანუ ავკრიბოთ დამატება და მოვნიშნოთ განვადებით შემოსული თანხა. დავაჭიროთ Enter-ს. მივიღეთ 7750. მოვნიშნოთ პირველი შედეგი და შევსების სახელურით ჩამოვაყოლოთ ესეც. იმისათვის, რომ ვიანგარიშოთ მოგების წილი, უნდა ვიცოდეთ სუფთა მოგების ჯამი. ანუ შევკრიბოთ ეს მონაცემები სულ ყველა და შემდეგ ვიანგარიშოთ მოგების წილი. ავკრიბოთ უდრის 7750, მოვნიშნოთ ეს უჯრა, დამატებული, შემდეგი უჯრა. ისევ დამატება, შემდეგი უჯრა. დავამატოთ ყველა მონაცემი, რომელიც არის მოთავსებული სუფთა მოგებაში. მოვნიშნეთ ბოლო მონაცემიც, ამის შემდეგ დავაჭიროთ Enter-ს. მივიღეთ 22240. ახლა ვიანგარიშოთ პერსონალური კომპიუტერის მოგების წილი.
მოვნიშნოთ ეს უჯრა, ავკრივოთ უდრის და იმისათვის, რომ მივიღოთ მოგების წილი, სუფთა მოგება უნდა გაიყოს სუფთა მოგების ჯამზე. მოვნიშნოთ 7750, დავაჭიროთ გაყოფას და მოვნიშნოთ სუფთა მოგების ჯამი. დავაჭიროთ Enter-ს. იმისათვის, რომ ჩავსვათ პროცენტი მოგების წილში, მოვნიშნოთ ეს უჯრა და ხელსაწყოებში დავაწყაპოთ პროცენტის ღილაკზე. მივიღეთ 35%. ანუ პერსონალური კომპიუტერის მოგების წილი არის 35%. შევსების სახელურით შევასვათ დანარჩენი შედეგები. დავაჭიროთ, ჩამოვაყოთ. როგორც ხედავთ, შედეგები ვერ მივიღეთ და პასუხების ნაცვლად ჩაგვიწერა სულ სხვა რაღაც. წავშალოთ სულ ყველა და ვიანგარიშოთ ხელმეორედ. რადგან თუ კი მოგების წილის გამოანგარიშება გვინდა შევსების სახელურით, პირველი მონაცემის ანგარიშის დროს უნდა გამოვიყენოთ F4 კლავიში. დავიწყოთ თავიდან გამოანგარიშება, ავკრივოთ უდრის 7750 გაყოფილი 22240. სანამდე დავაჭერთ Enter-ს, კლავიატურაზე დავაჭიროთ ერთხელ F4 კლავიშზე. ამის შემდეგ დავაჭიროთ Enter-ს. მოვნიშნოთ პირველი შედეგი და შევსების სახელურით ჩამოვაყოთ. როგორც ხედავთ, მივიღეთ დანარჩენი შედეგებიც. ახლა მოვნიშნოთ სუფთა მოგების ჯამი, გავუკეთოთ გამუქება, ზომა მოვუმატოთ, დავაგანოთ 14. ჩავსვათ გაფორმებული ტექსტის Samsung-ი. ამისათვის მოვნიშნოთ პირველ სტრიქონზე 11 უჯრა, გავაერთიანოთ, მოვუმატოთ სიმაღლე პირველ სტრიქონს, გადავიდეთ Insert, ანუ ჩამატების ჩანართზე, დავაწყაპოთ Border ღილაკზე და ამ ჩამონათვალში შევარჩიოთ ჩვენთვის სასურველი გაფორმებული ტექსტის სტილი. დავაწყაპოთ. შემდეგ დავაწყაპოთ ტექსტის ბოლოში და Backspace კლავიშით წავშალოთ, რადგან ეს ტექსტი ჩვენ არ გვჭირდება. Samsung-ი წერია მთავრული ასოებით, ამიტომ უნდა მოხდეს Shift კლავიშის კომბინაციით ამ ტექსტის აკრევა. ანუ ვაჭერთ Shift კლავიშს, არ ვუშვებთ და შემდეგ ვკრივავთ Samsung-ს. იმისათვის, რომ გაფორმებული ტექსტი გადავიტანოთ სასურველ ადგილას, მაუსის მიმთითებელი მოვათავსოთ მონიშნვის წყვეტილ ჩარჩოზე. ისე, რომ მიმთითებელმა მიიღოს 4 მხრივი ისრის ფორმა. დავაჭიროთ მაუსის მარცხენა ღილაკს, არ აუშვათ და გადავიტანოთ სასურველ ადგილას. აუშვოთ. მოთავსოთ ჩვენს მიერ მითითებულ ადგილას. გაფორმებული ტექსტის ფორმატირებისთვის გვაქვს ფორმატ ჩანართი, რომელიც მოჩანს მაშინ, როდესაც მონიშნული არის გაფორმებული ტექსტი. თუ კი დავაწყაპებთ სადმე, ფორმატირების ჩანართიც გაქრება. მის გამოსაჩენად აუცილებელია გაფორმებული ტექსტის მონიშნა, ანუ დავაწყაპოთ Z, გამოჩნდება ფორმატ ჩანართიც. საიდანაც შეგვიძლია სხვადასხვა ეფექტების გაკეთება ჩვენი გაფორმებული ტექსტისთვის. შეგვიძლია ჩარჩოზე სტილების შერჩევა, შიგნით სხვადასხვა ფერის ჩასხმა, ჩარჩოს კანტებზე ფერის შეცვლა და სხვადასხვა ეფექტების შესრულება. ასევე შეგვიძლია თვითონ ტექსტზე სტილის შეცვლა. ტექსტზე ფერის შეცვლა. ტექსტის კანტებზე ფერის დაყენება და ტექსტისთვის
სხვადასხვა ეფექტების შერჩევა. შეგიძლიათ გააფორმოთ თქვენი სურვილისგან. ახლა ჩავასხათ პირველ სტრიქონში ფერი და მეათე სტრიქონში ფერი. მოვნიშნოთ პირველი უჯრა, სადაც სათაური წერია, დავაწყობთ ფერთა სიის ჩამოშლა ღილაკზე და შევარჩიოთ ჩვენთვის სასურველი ფერი. იგივენაირად მოვნიშნოთ ამ მონაცემების ქვემოთ მოთავსებული უჯრები და აქაც ჩავასხოთ სასურველი ფერი. ჩავხაზოთ ცხრილი. შიგნით არის სტანდარტული ზოლები, ხოლო გარედან დაყობა შედარებით მუქი ზოლი. მონიშნო დავიწყოთ პროდუქციის დასახელებიდან, ანუ ამ უჯრიდან, რადგან სათაურზე ცხრილი არ არის ჩასმული. დავაჭიროთ და მონიშნოთ ყველა ის უჯრა, რომელთანაც გვაქვს შეხება. ავუშვათ, დავაწყობთ კონტურების სიის ჩამოშლა ღილაკზე და ავირჩიოთ ყველა ხაზი. შემდეგ ისევ დავაწყობთ და ავირჩიოთ გარედან შედარებით მუქი ხაზები. დავაწყობთ სადმე ცარიელ უჯრაზე, როგორც ხედავთ, ჩაიხაზა ცხრილი. ამით გაკვეთილი დასრულებულია. მომავალ შეხვედრამდე.